ევროპარლამენტის შიდა ბაზრის და მომხმარებელთა დაცვის კომიტეტმა მხარი დაუჭირა მესამე ქვეყნების მიერ განხორციელებული ლობირების გამჭვირვალობის შესახებ ახალ წესებს. წესები ვრცელდება ანაზღაურებად ლობირებაზე, რაც ევროკავშირის პოლიტიკაზე გავლენას ისახავს მიზნად, თუმცა არ ვრცელდება სამთავრობო, დიპლომატიურ, მედია, იურიდიულ და აკადემიურ საქმიანობას. სამოქალაქო ორგანიზაციების დაფინანსება, რომელიც ლობირებასთან არ არის დაკავშირებული, გამონაკლისია. თითოეული ქვეყანა შექმნის ლობისტების რეესტრს, რომელსაც დამოუკიდებელი ორგანო მართავს. მოქალაქეებმა ეს მოითხოვეს, მათ სურთ იცოდნენ, ვისი ხმა და ფული განსაზღვრავს კანონებს. ევროპელთა 81% შეშფოთებულია მესამე ქვეყნების ფულის გავლენით, აღნიშნა ევროპარლამენტარმა ადინა ვალიანმა. პროექტი 25 ხმით 4-ის წინააღმდეგ მიიღეს. ახლა პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს, შემდეგ კი დაიწყება მოლაპარაკებები ევროკავშირის ინსტიტუტებს შორის. როდესაც მარტაკოსი საუბრობს, რომ საქართველოში NGO სექტორი კანონის გვერდის ავლით უნდა დააფინანსოს და რაღაცნაირი ჩრდილოვანი პროცესი უნდა გახადოს საქართველოში ამ NGO-ების მეშვეობით გადაწყვეტილების მიღების პროცესში და პოლიტიკაში ჩარევის საკითხები და საკუთარ შემთხვევაში ისინი ყველაზე მკაცრ კანონმდებლობას იღებენ, საკმაოდ მკაცრ ქართულისგან განსხვავებითაც, რა თქმა უნდა, ვხედავთ, რომ ყველაფერი კარგი ალბათ საკუთარი თავისთვის ემეტებათ, ამ შემთხვევაშიც გამჭვირვალობის კანონი მათთვის როგორც აღმოჩნდა კარგია და სასარგებლოა, თუმცა ჩვენც ვიცით, რომ ეს საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი იყო. ორმაგ სტანდარტზე საუბარი ზედმეტი ეს ასპაგი სტანდარტი არის და ძალიან კარგია, რომ ჩვენი მოქალაქეების ის ნაწილიც, რომელიც შეცდომაში ყავდათ შეყვანილი რაღაცა ეგრეთ წოდებული რუსული კანონით, დღეს უკვე მათი აბსოლუტური უმრავლესობაც ხვდება, რომ ეს იყო რაღაცა აფიორა, რომელშიც მონაწილეობა მიაღებინეს სამწუხაროდ ჩვენ მოქალაქეებს და აპროტესტებინეს თეთრი შავის მაგივრად. დღეს ევროკავშირი საუბრობს ზუსტად ანალოგიური რიტორიკით, რასაც ჩვენ საუბრობდით, რომ გამჭვირვალობა არის ევროპული ღირებულება, მადლობა ღმერთს, რომ მათაც აღიარეს, რომ გამჭვირვალობა არის ევროპული ღირებულება და შესაბამისად ჩვენ რა კანონიც მივიღეთ, გამჭვირვალობის კანონი, რომელიც უმარტივესი კანონი არის და მხოლოდ გამჭვირვალობას ემსახურებოდა, დღეს თვითონ ევროკავშირი ადასტურებს იმას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონი.